Сегодня мы подписываем договор о принятии в состав России Донецкой Народной Республики, Луганской Народной Республики, Запорожской области и Херсонской области. Владимир Путин ма Украине сокупирабули территориябис санексия гамоацхада Донецкис, Луганскис, Херсонис ада Запорожьес олкебис Русетан шертебис шесахеб шетанхмебс Русетис президентма да сепаратистма лидеребма Кремльши Георгиевскис дарбаши гамартул официалур церемониазе моазерес хели. Агрессори квекнис президенти ацхадеб რომ უკრაინის 4 ოლქის რუსეთის შემადგენლობაში შესვლა არის მილიონობით ადამიანის არჩევანი, რომელიც მათ ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმებზე დააფიქსირეს. პუტინი უკრაინის ხელისუფლებას მოუწოდებს პატივისცეს ხალხის ნებას, შეწყვიტოს სამხედრო მოქმედებები და დაუბრუნდეს მოლაპარაკების მაგიდას. Хочу, чтобы меня услышали киевские власти. Минда мемомис минус Киевის ხელისუფლებამ და მისმა რეალურმა პატრონებმა დასავლეთში ყველამ დაიმახსოვროს. ლუგანსკში, დონეცკში, ხერსონსა და ზაპოროჟიეში მცხოვრები ადამიანები ხდებიან ჩვენი მოქალაქეები სამუდამოდ. მოუწოდებთ კიევის რეჟიმს დაუყოვნებლივ შეწყვიტოს ცეცხლი. ყველა საბრძოლო მოქმედება, ის ომი, რომელიც მან ჯერ კივდებ 2014 წელს გააჩაღა და დაუბრუნდეს მოლაპარაკებების მაგიდას. ჩვენ ამისთვის მზადვართ. ეს არაერთხელ ითქვა, თუმცა დონეცკში, ლუგანსკში, ზაპოროჟიეში Херсонში ხალხის არჩევანს არ განვიხილავთ. Ეს არჩევანი გაკეთდა და რუსეთი მას არ უღალატებს. კიევის დღევანდელი ხელისუფლება პატივისცემით უნდა მოიპყრობს ხალხის ნების ამ გამოხოტას და არა სხვაგვარად. Მხოლოდ ასეთი შეიძლება იყოს გზა მშვიდობისკენ. Ჩვენ დავიცავთ ჩვენს მიწას, ჩვენს ხელთ არსებული ყველა ძალით და საშუალებით. ყველაფერს გავაკეთებთ, რომ უზრუნველყოთ ჩვენი ხალხის უსაფრთხო ცხოვრება. Ამაშია ჩვენი ხალხის დიდი განმათავისუფლებელი მისია. Великая освободительная миссия нашего народа. Რუსეთის მიერ უკრაინის ტერიტორიების ანექსირებულად გამოცხადებას და ვლადიმერ პუტინის მოწოდებას უკრაინის ოფიციალური პირები ჯერ არ გამოხმაურებიან, თუმცა ღამით გავრცელებულ ვიდეო მიმართვაში ვოლოდიმირ ზელენსკიმ თქვა, რომ რუსეთი ახალი ტერიტორიების მიღების ნაცვლად საკუთარი თავის ანექსირებას მოახდენს. ზელენსკი რუსეთის მოსახლეობას ხელისუფლების წინააღმდეგ თავისუფლებისთვის ბრძოლისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებს. Россия не получит. Соплиоში ყველას კარგად ესმის, რას ნიშნავს რეალურად რუსეთის მიერ უკრაინის ანექსიის მცდელობა. Ეს არ იქნება ის რისი იმედიც რუსეთს აქვს. Რუსეთი არ მიიღებს უკრაინის ახალ ტერიტორიას, არამედ საკუთარი თავის ანექსირებას მოახდენს და შეუერთდება იმ კატასტროფას, რომელიც მან ჩვენი ქვეყნის ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოიტანა. Რუსეთი საკუთარ თავს გააიგივებს ეგრეთ წოდებული დონეცკისა და ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკებთან და ამით საბოლოოდ გაანადგურებს ნორმალური სახელმწიფოებრიობის იმ ინსტიტუტებს, რომლებიც ჯერ კიდევ რჩებოდნენ რუსეთში. Ისინი უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიას საფლავებით ავსებენ. Თავად რუსეთის ტერიტორიაზეც კი სულ უფრო მეტი საფლავია. Რუსეთში კანონი გაუქმებულია. მიტაცებულ ტერიტორიაზე ოკუპანტი ყველგან ანადგურებს სიცოცხლის ყოველგვარ საფუძველს, ეკონომიკას, სოციალურ სფეროს, კულტურას. ამის შესაჩერებლად თქვენ, რუსმა ხალხმა უნდა შეაჩეროთ ის, ვისაც სიცოცხლეზე მეტად ომი უნდა, სანამ რუსეთ მოვიდოდა უკრაინის მთლიან მიწაზე ნორმალური ცხოვრება იყო და როცა ჩვენ მათ გამდევნით ნორმალური ცხოვრება დაბრუნდება ეს გამარჯვების ერთადერთი გზაა Ucrainis ocupirebuli teritorie bisanexis gamotschade bas gamoechma ura Amerikis Sheertebuli Shtatebis prezidenti Joe Biden pirobas deps rom shtatebi arasodes aghiarebs Rusetis pretenzieps Ukrainis suverenul teritoriebze. Bidenis separatistebis mier chatarebul egretsodebul referendumebs gmobs da atschadebs rom egretsodebuli referendumebi iqo absoluturi siqalbe romlis shedegebits Moskovshi daamsades. შეერთებული შტატები არასოდეს აღიარებს რუსეთის პრეტენზიებს უკრაინის სუვერენულ ტერიტორიაზე. ეს ეგრეთ წოდებული რეფერენდუმი იყო ცრუ აბსოლუტური ტყუილი. შედეგები მომზადდა მოსკოვში. უკრაინელი ხალხის ჭეშმარიტი ნება ვლინდება ყოველდღიურად. რამდენადაც ისინი სიცოცხლეს სწირავენ თავიანთი ხალხის გადასარჩენად და ქვეყნის დამოუკიდებლობის შესანარჩუნებლად, ასევე თავისუფლების დასაცავად. რუსეთის თავდასხმა უკრაინაზე Putinis imperiuli ambițiebis განსახორციელებლად არის გაეროს წესდების, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ძირითადი პრინციპების უხეში დარღვევა. Უკრაინის რეგიონების ანექსია საშიში ესკალაცია იქნება, რომელიც საფრთხეს შეუქმნის რეგიონში მშვიდობის პერსპექტივას. ამის შესახებ განცხადებას გაეროს გენერალური მდივანი ავრცელებს. ანტონიო გუტიერეში ამბობს, რომ დონეცკის, ლუგანსკის, ხერსონისა და ზაპოროჟიეს ოლქების ანექსიის შესახებ ნებისმიერი გადაწყვეტილება იურიდიულ ღირებულებას მოკლებული იქნება და დაგმობას იმსახურებს. Divan Charter is clear.
გაერთიანებული ერების ორგანიზაციის პოზიცია ცალსახაა, ჩვენ სრულად ვუჭერთ მხარს უკრაინის სუვერენიტეტს, ერთიანობას, დამოუკიდებლობასა და ტერიტორიულ მთლიანობას, მის საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში, გაეროს რეზოლუციების შესაბამისად. Სურს ხაზგასმით აღნიშნა, რომ ეგრეთ წოდებული რეფერენდუმები ჩატარდა აქტიური საომარი მოქმედებების დროს, რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე და უკრაინის საკანონმდებლო და კონსტიტუციური ჩარჩოს გარეთ. Მათ არ შეიძლება ეწოდოს ხალხის ნების ჭეშმარიტი გამოხატულება, ამ მიმართულებით რუსეთის მხრიდან ნებისმიერი გადაწყვეტილება წინსვლის შესახებ მეტ საფრთხეს შეუქმნის მშვიდობის პერსპექტივას უკრაინის დონეცკის, ლუგანსკის, ხერსონის და ზაპოროჟიეს რეგიონების ანექსიის ნებისმიერ გადაწყვეტილებას არ ექნება იურიდიული ღირებულება და დაგმობილი იქნება, ეს არ შეესაბამება საერთაშორისო სამართლებრივ ჩარჩოს. უკრაინის ტერიტორიების ანექსიას დღეს კრემლი კონცერტითაც აღნიშნავს, ღონისძიება მოსკოვში წითელ მოედანზე იმართება. Მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ რუსეთის ხელისუფლება მოქალაქეებს კონცერტზე დასწრებას ფულის სანაცვლოდ სთავაზობს. Საქართველოს პრეზიდენტი რუსეთის პრეზიდენტის მიერ უკრაინის 4 ოკუპირებული რეგიონის ანექსიის გაფორმებას ეხმაურება და წერს, რომ მოჩვენებითი რეფერენდუმის გაფორმება საერთაშორისო სამართლის აშკარა დარღვევა. მისი განცხადებით საქართველოს სრულ მხარდაჭერას უცხადებს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას, ჩვენ უარყოფთ საერთაშორისო სამართლის ასეთ უხეშ დარღვევას და კიდევ ერთხელ ვადასტურებთ უკრაინის ტერიტორიული მთლიანობისადმი ჩვენს სრულ მხარდაჭერას, გმობს საქართველოსა და უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიებზე მობილიზაციის გამოცხადების გეგმებს, როგორც ჩვენი ქვეყნების სუვერენიტეტის მორიგ უხეში დარღვევას, წერს სალომე ზურაბიშვილი. Ucrainas NATO-ში მიღების შესახებ განაცხადი შეაქვს, ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა სპეციალურ მიმართვაში ისაუბრა. ვოლოდიმირ ზელენსკის თქმით, დღეს უკრაინამ ხელი მოაწერა განცხადებას ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში დაჩქარებულად შესვლის შესახებ. Мы де-факто союзники. Де-факто ჩვენ უკვე ავიღეთ გეზი ნატოსკენ. Де-факто ჩვენ უკვე დავამტკიცეთ თავისებადობა ჩრდილოატლანტიკური კავშირის სტანდარტებთან. Ისინი რეალურია უკრაინისთვის, რეალურია ბრძოლის ველზე და ჩვენი ურთიერთობის ყველა ასპექტში. ჩვენ ვენდობით ერთმანეთს, ვეხმარებით და ვიცავთ ერთმანეთს. Ეს არის ჩრდილოატლანტიკური კავშირი. Де-факто დღეს უკრაინა აცხადებს, რომ ის დე-იურე გახდეს, ისე რომ ჩვენი ვალდებულება დავიცვათ მთელი ჩვენი საზოგადოება დაჩქარებული წესით. Ჩვენ გადამწყვეტ ნაბიჯებს ვდგამთ უკრაინის ნატოში დაჩქარებული გაწევრიანებას ნების შესახებ განცხადებაზე ხელმოწერით. За процедурою, яка відповідатиме нашому значенню. ნატო მხარს უჭერს უკრაინის უფლებას აირჩიოს საკუთარი გზა და უსაფრთხოების სტრუქტურები. ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოტერბერგმა პრესკონფერენციაზე განაცხადა, რითაც უპასუხა ნატოში უკრაინის მიერ განაცხადის შეტანის თაობაზე დასმულ შეკითხვას. სტოლტენბერგის თქმით, ყველა დემოკრატიული ქვეყნის უფლებაა მიიღოს გადაწყვეტილება, რომელ ორგანიზაციაში სურს გაწევრიანება. Every democracy in Europe has the right to apply for NATO membership. ყველა დემოკრატიულ ქვეყანას შეუძლია შეიტანოს ნატოში განაცხადი და გახდეს ნატოს წევრი ქვეყანა. ამას მუდმივად ვიმეორებთ, რომ ჩვენი კარი ღია რჩება და ამის დემონსტრირებას ვახდენთ ბოლო წლებია. მადრიდში სამიზე ძალიან ნათლად განმოცხადეთ, რომ ხარს უჭერთ უკრაინის უფლებას აირჩიოს საკუთარი გზა და თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება, თუ რომელი უსაფრთხოების ორგანიზაციის ნაწილი უნდა რომ იყოს და რა თქმა უნდა შემდეგ ყველა წევრი ქვეყანა უნდა დაეთანხმოს ამას. კონსენსუს უნდა მივახციოთ. ჩვენი მთავარი ფოკუსი ახლა უკრაინისთვის სწრაფი დახმარების მიწოდებაზეა, რუსეთის დაპყრობითი ომის შესაჩერებლად. ამ დროისთვის ძირითადი აქცენტი ამაზე გვაქვს გადატანილი. ზაპოროჟიეს ოლქში 1 ოქტომბერი გლოვის დღეთ გამოცხადდა. დღეს დილით რუსულმა ძალებმა ზაპოროჟიესთან ჰუმანიტარული კოლონა დაბომბეს, რომელიც ქალაქს დაუბრუნდა. თავდასხმის შედეგად 23 ადამიანი დაიღუპა, 28-ი დაშავდა. ყველა დაღუპული მშვიდობიანი მოქალაქეა. ადგილობრივი ხელისუფლების ინფორმაციით, ჰუმანიტარული კოლონა ოკუპირებულ ტერიტორიაზე შესვლას ცდილობდა, რათა ახლობლები გამოეყვანათ, თუმცა ოკუპანტებმა მშვიდობიან მოქალაქეებს რაკეტები ესროლეს. 3 ადამიანის სიცოცხლე
სამსხვერპლა კასეტური ჭურვის აფეთქებას მიკოლაევში. დაშავებულია 12 ადამიანი. Რუსულმა ძალებმა იერიში საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერებაზე მიიტანეს და ბომბეს 9 სართულიანი შენობაც. Მაშველები ნანგრევებიდან ადამიანების სამოყვანას ამდრომდე ცდილობენ. Მთელი ღამის განმავლობაში ბომბებოდა დნეპროპეტროვსკის ოლქიც. Დაღუპულია 1 და დაშავებულია 2 ადამიანი. Დამწვარია საზოგადოებრივი ტრანსპორტის ცენტრალური სადგომი და ადმინისტრაციული შენობა. Materia agzelebs fokusirebas Donetskis olkis srul okupatsiaze da aghebuli territoriebis dakavebaze, bombavs chveni jarebis pozitsiebs, sakontakto khazis gastrov, akhortsielebs sahaero dazvervas, tavsesxmis samokhalako infrastrukturas da satskhovrebel sakhlebs, argobs saertoshoriso humanitarul kanonebsa da umis tseseps, gasuli dghis ganmavlobashi rusma okupantebma ganakhortsieles 5 saraketo da 11 sahaero dartqma, 100 meti sheteva zalpuri sistemebidan, shedegad 50-amde dasakhleba dazaralda. Ძიმებრძოლები გრძელდება ფრონტის ხაზებზე. Ომის შემსწავლელი ინსტიტუტის ინფორმაციით, უკრაინის შეერაღებულმა ძალებმა დიდი ალბათობით დონეცკის ოლქის ქალაქი ლიმანი სრულად მოაქციეს ალყაში. Telegram არხებზე ვრცელდება კადრები, რომელშიც ჩანს, რომ რუსული არმია ლიმანიდან გარბის. Ომის კვლევის ამერიკული ინსტიტუტის ანგარიში ნათქვამია, რომ ლიმანში მყოფი რუსეთის შეერაღებული ძალების დაჯგუფება ალყაში მას შემდეგ მოექცა, რაც უკრაინულმა ძალებმა გაარღვიეს რუსული არმიის თავდაცვის ხაზები სტავკის დასახლების გარშემო, რომელიც ლიმანიდან 10 კილომეტრის მოშორებით მდებარეობს. Მათი ინფორმაციით, უკრაინულმა ძალებმა ტორსკე დრობიშევეს დამაკავშირებელი გზაც დაიკავეს, რომელიც რუსული არმიისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი იყო, რადგან ლიმანთან ერთადერთ დამაკავშირებელ გზას წარმოადგენდა. Ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ლიმანში დარჩენილი რუსული ქვედანაყოფებისთვის უკიდურესად მძიმე მდგომარეობაა, რადგან ისინი ალყის გარღვევას ვერ მოახერხებენ და ტყვედ ჩაბარება მოუწევთ, წინააღმდეგ შემთხვევაში განადგურდებიან. Საერთაშორისო საზოგადოებამ ნათლად უნდა დააფიქსიროს, რომ ცხინვალი და აფხაზეთი იყო და ყოველთვის იქნება საქართველო. Ასე ეხმაურება ბელარუსის პრეზიდენტის ალექსანდრ ლუკაშენკოს ვიზიტს რუსეთის მიერ ოკუპირებულ აფხაზეთში რესპუბლიკელი კონგრესმენი ადამ კინზინგერი, ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენლობითი პალატის წევრი, ამბობს, რომ ლუკაშენკოს ვიზიტი უკანონოდ ოკუპირებულ საქართველოს რეგიონებში საერთაშორისო ნორმებს ეწინააღმდეგება. ამერიკის ხმასთან წერილობით გაკეთებულ კომენტარში კინზინგერი ამბობს, რომ ბელარუსის მოქმედი ლიდერისგან გასაკვირი არაფერია, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო საზოგადოებამ მკაფიო მესიჯები გააჟღეროს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით. კინზინგერი თვლის, რომ ლუკაშენკოს ვიზიტი აფხაზეთში, უკრაინაში კრემლის წარუმატებლობებთანაც არის კავშირში. რეგიონში გამწვავებული საფრთხის ფონზე კი საქართველომ განსაკუთრებით ფრთხილად უნდა იმოქმედოს. ალექსანდრე ლუკაშენკო აფხაზეთში 28 სექტემბერს ჩავიდა. Მანამდე ის შეხვედრაზე სოჩში რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინთან იმყოფებოდა. Მართალია, გასაკვირი არაა, რომ დესპოტი ბელარუსიდან ყველაფერს ისე აკეთებს, როგორც მას მოსკოვიდან კარნახობენ, თუმცა საერთაშორისო საზოგადოებამ ძალიან ნათლად უნდა დააფიქსიროს, რომ ცხინვალი და აფხაზეთი იყო და ყოველთვის იქნება საქართველოს ტერიტორია. ახლა, როდესაც პუტინის კამპანია უკრაინაში სუსტდება, ქართველები ფრთხილად უნდა იყვნენ კრემლის მხრიდან ნებისმიერი პოტენციური ნაბიჯის მიმართ. საქართველომ ძალიან კარგად იცის ყველა იმ საფრთხის შესახებ, რომელსაც კრემლი მის სუვერენიტეტს უქმნის, და ქართველი ხალხი არ უნდა აყვეს ყალბ ნარატივებს, რომლებსაც ანტიდასავლური ხმები ავრცელებენ. Გიორგი ვაშაძის ბრალდებები ქართულ ოცნება სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერის ინფორმაციით. საქართველოს პარლამენტში რუსეთის 15 აგენტი რეზიდენტია, რომელთა შორის არიან ქართული ოცნებიდან ფორმალურად წასული 4-ეული, ხოლო მათ სათავეში კი ირაკლი კობახიძეა. ოპოზიციონერმა დეპუტატმა თქვა, რომ ირაკლი კობახიძისაგან მოისმინეს აღიარებითი ჩვენება, რომ მათ ინტერესში არ არის თანამედროვე იარაღის მიწოდება საქართველოსთვის. დიახ, მათ სათავეში დგას ირაკლი კობახიძე, რომელიც დღისით მზისით გვეუბნება, რომ თურმე საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება არ ჭირდება, არც აბრაამსები გჭირდება, არც ჰაიმარსები გჭირდება, არც პატრიოტები გჭირდება. ფიქრობს, რომ შეინარჩუნებს საკუთარ პოზიციას და თანამდებობას იმ შემთხვევაში, თუ რუსული ტანკის შიშით შეაშინებს ქართულ ხალხს. მე ვეუბნები მას და ყველა რუსეთის აგენტს. თქვენ ყველას ლუსტრაცია მოხდება ამ ქვეყანაში. მართლ გუნჩი ვაშაძის განცხადებებს მდარე ტყუილი უწოდეს და თქვეს, რომ მან წითელი ხაზი გადაკვეთა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ოპოზიციონერი დეპუტატის განცხადებები ქვეყნის მტრობას ნიშნავს. პირდაპირ ამბობ და მის გასაგონად პირველ რიგში,
რაც ეკუთვნის პასუხად, ვერ ვიკადრებ ახლა ტელეკამერების წინ საზოგადოებას და თქვენი საზოგადოებას და თქვენი პატივისცემის გამო, მაგრამ იმას კი ვიტყვი, რომ როგორ მორალურ სკერზია დაშვებული ცით ეს ადამიანი უკვე ნებისმიერ რამე სიტყვის. Და რაც შეეხება აგენტებს და აგენტურას, აი ეს გაიო და ეს სიტყვა ამ ბოლო დროს ნებისმიერის მიმართ შეუძლად ილაპარაკონ, ესე დაგაბრალები რაღაც ფაქტი კი არა. Საერთოდ ლოგიკაც არ არსებობს. Საქართველოსთვის მშვიდობის გარანტია არის სამი რამ: ჰაიმარსები, პატრიოტები და აბრამსის ტანკები. Დაკარგა თუ არა საქართველოს ბოლო 7 თვეში მისი თავდაცვის უნარიანობის გაზრდის შანსი და რა დახმარება შეეძლო მიეღო ქვეყანას უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ დასავლელი პარტნიორებისგან? სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერის განცხადებას იმის შესახებ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ უარი თქვა ამერიკის მრავალმილიარდიან სამხედრო დახმარებაზე და ქართველი პილოტების გადამზადებაზე მართველი გუნდის ახალი კამპანია მოყვა. ირაკლი გობახიძე ვაშაძის განცხადებას უმძიმეს პროვოკაციას უწოდებს. Ამბობს, რომ ფაშაძემ პრაქტიკულად ამერიკის შეერთებულ შტატებს ბრალდება წაუყენა, თითქოს მას საქართველოში მეორე ფრონტის მომზადება სურდა. Ну ეს არის უმძიმესი პროვოკაცია, პირველ რიგში ეს უნდა ითქვას, რომ პრაქტიკულად პირდაპირ ბრალდება წაუყენა ამერიკულ მხარეს იმაში, რომ ის რაღაცნაირად ცდილობდა მეორე ფრონტის მომზადებას. Თან ლენდლიზია საუბარი, ეს მართლა საოცრება. Ლენდლიზი ნახეთ ახლა უკრაინაში როგორც იყო. ლენდლიზი ჯერ მზადდება პროექტი, მერე მტკიცდება, მერე მოქმედებაში მოდის, ამას შეიძლება ნახევარი წელიწადი თითქმის. ხო, ნუ თვეები ჯერდება ყველა შემთხვევაში. ხო, ლენდლიზის დამტკიცება რუსეთის მხრიდან რა რეაქციას გამოიწვევდა, ხო წარმოგიდგენიათ. ეს შექმნიდა პირდაპირ საბაბს სამხედრო ინტერვენციისთვის. Opoziția და ექსპერტები საუბრობენ იმაზე, რომ საქართველოს შეეძლო იგივე გაეკეთებინა, რაც უკრაინაზე თავდასხმის საწყის ეტაპზე არაერთმა პოსტსაბჭოთა ქვეყანამ გააკეთა. Საბჭოური წარმოების იარაღი და სამხედრო ტექნიკა უკრაინისთვის გადაეცა. Სანაცვლოდ კი დასავლელი პარტნიორებისგან თანამედროვე შეიარაღება მიიღო, თუმცა ამაზე უარი თქვა. ქართული ოცნების ლიდერი მამუკა მდინარაძე ოპოზიციას ტყუილში ადანაშაულებს. Ახლა მეორე რაც შეეხება ასევე რაიკადრა ამ ადამიანმა ამ რაღაცა როყიო სიტყვების სროლის გარდა. ესე იგი, ჯერ შემოგვასაღა ინფორმაცია, რომ საბჭოთა 15 ქვეყანას, ანუ მისი ლოგიკით ესე ხო გამოდის, თურმე ყველას გადაუცია შეიარაღება უკრაინისთვის, მისი ლოგიკით და მონათხრობით ხო ესე გამოდის. Და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყანას 14-ისთვის ჩვენს გარდა თურმე გადაუცია სანაცვლოდ იარაღი. Ai ეს ამბავი შემოგვასაღა. Ეს კადრა. Ai რომელი თქვენგანი დამიდასტურებთ ახლა რომ მაგალითად არ ვიცი არ მე რომელიმე ქვეყნა რო ახსენ, მაგრამ ჩამოვთვალოთ ესე უბრალოდ ზოგადად. Ყაზახეთი, ტაჯიკეთი, თურქმენეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი ჩვენი მეგობარი მეზობელი ქვეყნები დაუშვათ. ესენი ამ ამბავში ჩართულები იყვნენ თურმე. Ai წარმოიდგინეთ რამ დარეთყვილებს ლაპარაკობს და შემდეგ თან ადასტურებს რომ თურმე ამერიკის შეერთებული შტატები იმგვარი მოქმედებებით იყო დაინტერესებული და დაკავებული. ეს არის ადამიანი, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნებისმიერ რამეს ლაპარაკობს უკვე. Აღარ აქვს მორალური ზღვარი. ყოველგვარი წითელი ხაზი გადაკვეთილი აქვს და რასაც გნებავთ ახლა თქვენ თუ დაჭირდა და რომ თხოვოთ ძალიან თუ მას ჭირდება სუბიექტურად ვიღაცა ნებისმიერ ამას იკადრებს. მამუკა მდინარაძე სავარაუდოდ პოსტსაბჭოთა ქვეყნებად მხოლოდ საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებს თვლის. იმ დროს როცა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების დიდი ნაწილი სწორედ პოსტსაბჭოთა ქვეყნებად იწოდებიან, სწორედ ამ ქვეყნების ნაწილმა ასევე ბალტიის პირეთის ქვეყნებმა გამოიყენეს შანსი უკრაინისთვის მოძველებული საბჭოთა იარაღის გადაცემით საკუთარი შეიარაღება განეახლებინათ. ქართული ოცნების ლიდერი ირაკლი კობახიძე ამ შესაძლებლობასაც პროვოკაციას უწოდებს და ამბობს, რომ ამ ფორმით ამერიკული დახმარების მიღება ომში ჩართვა იქნებოდა. Რამ რაც შეეხება ომის დაწყების დღიდან ლენდლის და უკრაინისთვის შეიარაღების გადაცემას და ჩვენს მიერ მასობრივად შეიარაღების შეძენას, ეს იქნებოდა ერთადერთი მეორე ფრონტისგან მიმართული ნაბიჯი. Ეს იქნებოდა არა თავდაცვის უნარიანობის გაზრდისგან მიმართული ნაბიჯი, არამედ მეორე ფრონტის გახსნისგან მიმართული ნაბიჯი. Როგორც წარმოგიდგენთ, რუსეთი ელოდება, როდის შემოვა აქ დიდძალი შეიარაღება და მანამდე თავის სამხედრო მიზნების მიღწევაზე არ ფიქრებს. ირაკლი კობახიძემ ამერიკის ელჩსაც მოუწოდა ოპოზიციის განცხადებებს გაემიჯნოს. ამერიკის საელჩოზე მორიგი შეტევისთვის გამოიყენა ოპოზიციის განცხადებები ოცნებიდან წასულმა ოთხეულმა. სუბარი ხუნდაძე ყაველაშვილი მაჭარაშვილის პარტიამ მორიგი წერილი გაავრცელა, რომელშიც ნათქვამია:
Baușus tu s-a schițat candidatura ședex ca moire bda sa cartolos heli suplebismier, rogorț ucraini s-a tu șeiera rabis gadacema i se americii din șeiera rabis mobilizeba, amit zalien martiva ceik neboda sababi, ruseti sam hedro intervenții se da meore pronti s-a tu risgarșemoț radicalul opoziția steberul marci, ria campania conda gașlili. Ivanișvili s-otrăulat, s-odebulma gundma opoziției scanțhadebepșic, idevertul dainaha mizezi, americii selcio, sakartoloși, meure prontism zadebași, dai danașa ulebina, da elcsmolco, dai simformația uargos, elcma degnan medres am temeze comentarii martlac gaaketa dat quarum ganțhadebebi sakartolostuis, tavdecuitiach urulobis, gadecemis șetaveze bestentakau șirebit, savsia uzust obebit, dar real ura dara storia, tumca gaixena is periodiroca america, ola kwekana smolco. Ucraina s-a rugat să ezlot și să dăhmare botne. Trezuie elșski de vertical moția. Îmi simt că ce barom America s-a cartoloși. Meure prunz aram zadeps. Tel soplioși mobut zadept. Artin iorb să dăm o cavșire. Ezle biste guarat gag. Eton covela peri. Ucrainis de zahmare blad. Putin își sastic i omisți naag de gradgan. Ucraina ibzu suverenitate satuis. Ibzu sacutari da mouki de blobi satuis da misi. Rugat eris tavi suplebi satuis. Tavi den ve gargovit ganvat schade trom. Tito uli cuvernis gada sat. Risi gaketeba sheezlo sakartolos dasakhmareblat. Chven aseve tskhadat vambobdit matchoris sakartolos khelisuflebis tsarmomadgenlebtan rom arastros gvitkvam sakartolostvis gaexsna meore fronti. Arastros mogvixdenia zetsola sakartoloze rom chartuliqo amomshi. Amerikis sheertebul shtatebs arsurs sakartolos an romelime sva kveqnis amomshi chartva. Qualapers gavaketebt rom omis shechirdes rat sheizleba strafad rom shebzlot regionshi mshvidobisa da ketildgeobis aghdgena. Soret amisatvis mushaobs amerikis sheertebuli shtatebi. Mshvidoba da us Treba. Opoziția ambobs rom ruset sakartoloshi shemochristvis sababi tsarsjirdeba da amas mashin gaaketebs rotsa sajirot chatvlis miuhedavad imisa rogor moikceva sakartolos khelisupleba dasavleli megobrebisgan distantsirebuli sakartolo ki rusul agresias dautsveli dakhteba Irakli Kobakhidze romelis dghisit mzisit kveubnevaro turme sakartolos tavdatsis unarianobis gazleba arsjirdeba arts abrahamsebi gjirdeba arts Hai Marse Bicirdeba, arți patriote Bicirdeba. Casul 24 საათში საქართველოს ყველა სასაზღვრო გამშვები პუნქტი რუსეთის 6019 მოქალაქემ გადმოკვეთა გომელაურის უწყება ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეების შესახებ მორიგ სტატისტიკურ მონაცემებს ასაჯაროვებს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით სასაზღვრო გამტარ პუნქტ დარიალში მგზავრთა ნაკადი მნიშვნელოვნად შემცირდა. Უწყება ამბობს რომ ასევე შემცირდა საქართველოს ყველა სასაზღვრო გამშვენ პუნქტში რუსეთის ფედერაციის მოქალაქეთა მიერ საზღვრის კვეთის რაოდენობა. Მონაცემები ასეთია: 29 სექტემბრის 10 საათიდან 30 სექტემბრის 10 საათამდე Tam de Sakartolo Sazgwari Ola Sasazgro Gamshobi Punktis Gavlit Gadmokweta Rusetis Federatsiis 6000 Asxra Mokalakem, Kholo Sakartolos Territoria Datova 5196 Mokalakem, 28 Sektembris 10 Saatidan 29 Sektembris 10 Saatamde ki 9642 Shemovida da 5448 Mokalake Gavida, Uzqebis Tanakhmat Sasazgro Gamshob Punkt Darilashi, Satvirto da Msubuki Avtomobilebis Gatareba Chol Rejims Daubrunda, Ris Shedegadat Bolo Dghebshi Shepherkhebuli Satranzito Avtomimosla Srula Daghtka. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური მონაცემების მიუხედავად რუსეთის ფედერაციის დატოვების მსურველთა რაოდენობა არ წყდება. Დღეს საქართველოს საზღვარზე ძირითადად ავტომობილებით გადმოდიან, ხოლო ფეხით და ველოსიპედით გადმომსვლელთა რიცხვი წინა დღეებთან შედარებით ნაკლებია. ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებაც, რომ დღეს საზღვარი რუსეთის მხრიდან შესაძლოა ჩაიკეტოს. CNN საქართველოს, ყაზახეთისა და ევროკავშირის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით აცხადებს, რომ სამხედრო მობილიზაციის გამოცხადების შემდეგ რუსეთი 200,000-ზე მეტმა მოქალაქემ დატოვა. ვლადიმერ პუტინმა ნაწილობრივი მობილიზაცია 21 სექტემბერს გამოაცხადა. Ამის შემდეგ რუსეთის მოქალაქეების მიგრაციის ნაკადები საქართველოს, ყაზახეთისა და ევროკავშირის მიმართულებით განსაკუთრებით გაიზარდა. საქართველოში რუსი მიგრანტების მასობრივად შემოსვლა ქართულ პოლიტიკურ სპექტრში განხილვის მთავარი საკითხია. არ მგონია, რომ ვინმე ზოგადად ჩაკეტილი ჰქონდეს საზღვარი და ასე ვთქვათ, პირველი მერცლები როგორ უნდა ვიყოთ, ან რატომ უნდა ვიყოთ, ესეც გაუგებარი არის, როდესაც სახელმწიფო უწყების წარმომადგენლები, მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირები აცხადებენ, რომ დიახ, ყველაფერი ასე ვთქვათ, კონტროლდება, თუმცა რა თქმა უნდა, სტატისტიკა არის გაზრდილი და ეს არის სალსახა, ასეთ შემთხვევაში ყოველთვის დაუშვებელი არის იმაზე მეტი აჟიოტაჟის ატეხვა, ვიდრე ზოგადად ობიექტური სურათი არის. Შეიძლება გულიფათ, რომ კონტროლდება შენ დინება? Დედას გეფიცებით, რომ ეგრეა.
Ocupirebuli Abhazetis Rogorc damoukidebeli sakhamtsipos droshis da Rusetis droshis gakuristvis Batumis meshvide sajaro skolis direktori tanamdebobidan gaatavisuples. Gavtselebuli informatsiit meshvide sajaro skolis gakvatilidan gaagdes mostavle, romelmat skolis shesasvlashi gantavsebul saerto stendze, soplio kveqnebis droshebtan ertad gamopenili Rusetisa da okupirebuli Abhazetis droshebi chamokhia. Amastan tsnobili gakhta rom direktorma skolashi daibara mostavlis mshobeli, romelsats momkhtari faktis gamo usaqvedura bavshki gaptkhileba missa. Acharis autonomiuri Republicii განათლების ministris Maia Hajishvilis tkmit moqlobit dadginda rom okupirebuli Abkhazetis droshis tenze gakurit da irgva sakartvelos kanomdebloba ris gamots direktori tanamdebobas dghesve datovebs. Ara mostavles gaptkhileba, nu im sitqvieri. Imitom rom saskolo inventari da aziana. Ara ara Abkhazetis saertot ariqo ak. Drosha gantavsebuli ro iqo faktia ager mekitkhebit, kho, magra bavshs Abkhazetis drosha ar chamoukhvia, chamokhia Rusetis drosha. Khavari aris shinarsi da konteksti, khalbatono Rusetis drosha chamokhia protestis nish. Martali khart, mere vin ambobs bavshvi ar garitskhula skolida. Ro am sakitsan da კავშირებით მშობელთან და ბავშვთან გაგრძელდება მუშაობა ბუნებრივია. Ამეთ აბზრა ინფორმაციაც გვაქვს მშობელს არ დაუდასტურებია ზეწოლის ფაქტები, ამასთან დაკავშირებით დირექტორმა გუშინ გააკეთა განმარტება, მაგრამ მოკლევა კიდევ გაგრძელდება, თუმცა მნიშვნელოვანია რომ პირველადი ასე ვთქვათ ინფორმაცია რაც დოკუმენტალურად იქნა შესწავლილი და დადასტურებული ადგილი ჰქონდა სასწავლო რესურსების შერჩევის დროს კანონმდებლობის დარღვევას და შესაბამისად სამინისტრო მიიღო ეს გადაწყვეტილება. Ადამიანის უფლებების უხეში დარღვევის ფაქტები ვითარება პენიტენციურ სისტემაში, გაუარესებული სასამართლო სისტემა, მედიის პრობლემები და ტოტალური მოსმენები. Სახალხო დამცველმა დღეს პარლამენტში 2020-2021 წლების 400 გვერდიანი ანგარიში წარადგინა. ნინო ლომჯარიას ანგარიშის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ტოტალური მოსმენების გაზრდილ საფრთხეებს უკავშირდება. ლომჯარია მიიჩნევს, რომ ქვეყანაში პირადი ცხოვრების უფლების დაცვის არასაკმარისი საკანონმდებლო გარანტიებია. Როგორც ლომჯარია აღნიშნავს, უკანონო და ფართომასშტაბიანი მიყურადება თვალთვალს ნეგატივ ტიური გავლენის მოხდენა შეუძლია ქვეყანაში დემოკრატიული განვითარების პროცესის თითოეულ ეტაპზე. Გავრცელებული ფაილები პირადი ცხოვრების ამსახველ სავარაუდოდ უკანონო მოსმენებისა და თვალთვალების შედეგად მოპოვებულ აქამდე უპრეცედენტო რაოდენობის მონაცემებს შეიცავს. Გარდა ამისა, მასალები სავარაუდოდ შეიცავს არასრულწლოვანთა მიმართ სექსუალური ძალადობის, დანაშაულის სავარაუდო შეუტყობინებლობის და სამართალდამცავი უწყებების წარმომადგენელთა მხრიდან სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტებს. Ფიზიკური თავდასხმები კრიტიკულ მედიაზე, ჟურნალისტების მიმართ ცინიკური დამოკიდებულება თანამდებობის პირების მხრიდან და შეკრების უფლების შეზღუდვა, სახალხო დამცველის ანგარიში მედიისა და გამოხატვის თავისუფლებაზეცაა საუბარი. Ომბუდსმენის შეფასებით შემაშფოთებელია ის საფრთხისმცველი და მტრული გარემო, რომელშიც ჟურნალისტებს, სამოქალაქო აქტივისტებსა თუ უფლებადამცველებს უწევთ საქმიანობა. Სახალხო დამცველი მიიჩნევს, რომ ბოლო წლებში გამოხატვის თავისუფლების კიდევ უფრო შეზღუდვის ტენდენცია შეინიშნება, ასევე შეკრების თავისუფლებაში გაუმართლებელი ჩარევები და სხვა. Ანგარიში მოხდა 5 ივლისის საქმეც. 2021 წლის 5 ივლისს განვითარებულ მოვლენებზე საუბრისას სახალხო დამცველმა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ საქართველოს პროკურატურას ჯგუფური ძალადობის ორგანიზებისა და წახალისების ბრალდებით სისხლის სამართლებრივი დევნა არცერთი პირის მიმართ არ დაუწყია. ლომჯარიას თქმით, ამ საქმეზე არასათანადო რეაგირება მედია გარემოს გაუარესებას იწვევს. 2021 წლის 5 ივლისს განვითარებული მოვლენებიც ხატყობს, რომ ხელისუფლებამ არამხოლოდ ვერ აღკვეთა ჟურნალისტების LGBT+ თემის, აქტივისტების და ზოგადად მოქალაქე და მიმართ ძალადობა, რამაც მათი ჯანმრთელობა და სიცოცხლე რეალური საფრთხის წინაშე დააყენა, არამედ მეტიც მაღალი თანამდებობის პირთა წინსწრებმა დისკრიმინაციულმა განცხადებებმა აღნიშნული ძალადობა წააქეზა. Სახალხო დამცველის 400 გვერდიანი ანგარიში პენიტენციურ დაწესებულებებში არსებულ პრობლემებსაც მოიცავს. ნინო ლომჯარიას თქმით, მთავარი პრობლემა არაფორმალური მართველობაა, რომელიც პატიმართა გაჩუმებას, პრობლემებზე საუბრის აკრძალვასა და დაწესებულებებში მოჩვენებითი წესრიგის შენარჩუნებას ისახავს მიზნად. Ომბუდსმენის შეფასებით, პრობლემა ასევე პატიმრების დეესკალაციის ოთახებსა და სამარტო საკნებში კანონით გათვალისწინებული საფუძვლების გარეშე დასჯის მიზნით ხანგრძლივად განთავსება. Ასევე, როგორც ნინო ლომჯარია აღნიშნავს, კვლავ შენარჩუნებულია შემოწმების მიზნით პატიმრების სრული გაშიშვლებისა და ბუქნების გაკეთების პრაქტიკა. Არის შემთხვევები, როდესაც პატიმრებს პენიტენციური დაწესებულების ადმინისტრაცია დეესკალაციის ოთახებსა და სამარტო საკნებში კანონით გათვალისწინებული საფუძვლის გარეშე დასჯის მიზნით ხანგრძლივად ათავსებს. აღნიშნული არაადამიანურ და ღირსების შემლახავ მოპყრობას უტოლდება. გარდა ამისა, საგულისხმოა, რომ 2021 წელსაც შენარჩუნებული იყო პატიმრების სრული გაშიშვლების და ბუქნების გაკეთების პრაქტიკა. Სახალხო დამცველის ანგარიშის შეფასებები მოჰყვა პოლიტიკურ სპექტრში. ოპოზიციაში მიიჩნევენ, რომ ომბუდსმენის
angarișii aris sarke im realobis romelic kartul maocnebam shekna. Ambobenrom rom angarișii chans rom sahamtipo mudmiva darghobs adamianis uplebebs. Ses aris sahamtipo romelic sistematiurat arugobs sakutari mokhalakhebis uplebebs, mat shoris paruli miguradebis chazeris da tvaltvalis gzit. Ეს არის სახელმწიფო, რომელიც არღვევს საკუთარი მოქალაქეების უფლებებს, როდესაც იყენებს პოლიტიზირებულ მართვსაჯულებას პოლიტიკური ოპონენტების და მედიის წინააღმდეგ. ეს არის სახელმწიფო, რომელიც ვერ უზრუნველყოფს უფლებების დაცვას ყველაზე მოწყვლადი ჯგუფებისთვის და მათ შორის სოციალური პრობლემები არის ძალიან ძიმედ ასახული ამ ანგარიში. 20 წლის მონაცემთან შედარებით 2021 წელს მაგალითად დამძიმებული და გაუარესებული არის სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა, ანუ უფლებების ჩრილში ბუნებრივია, ასევე გაუარესებული არის ქალთა მიმართ ძალადობის და ფემიციდის მიმართულება. ამას აქვს ძალიან მარტივი მიზეზი, სამწუხაროდ ხელისუფლებისთვის ქალთა მიმართ ძალადობა დღის ეს რიგში საერთოდ აღარ დგას და პრიორიტეტი არ არის. ომბუდსმენის ანგარიშის შეფასებისას უმრავლესობაში ამბობენ, რომ ნინო ლომჯარიას მიერ წარდგენილი ანგარიში ფაქტებს არ ფუძნება და მიკერძოებულია. თავად ნინო ლომჯარიასთან დაკავშირებით კი აცხადებენ, რომ ის ოპოზიციის, კერძოდ ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს ატარებს. მართლ პარტიაში სახალხო დამცველის მოხსენებას ორღობის ჭორაობა უწოდეს. Სახალხო დამცველი, მოქმედ სახალხო დამცველზე არის საუბარი. Ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მოგვევლინა კონკრეტულად ერთი პარტიის ნაციონალური მოძრაობის და მისი წარმომადგენლების დამცველად. Ანგარიში, რომელიც წარმოადგინა, დაცლილი არის კვალიფიკაციის კუთხით და სავსე არის სამაგიეროდ პოლიტიკური ხაზით. ეს არის კონკრეტულად უბრალოდ მოსაზრებები, ორღობის ჭორაობა და მეტი არაფერი. Სახალხო დამცველის ანგარიში აქცენტი სხვა არაერთ მიმართულებასა თუ პრობლემაზე გაკეთდა. Მათ შორის საუბარია ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე, პოლიციელთა საქმიანობაზე, სასამართლოში არსებულ გამოწვევებზე, დამოუკიდებელი ინსტიტუტების გაუქმებაზე და ბავშვთა უფლებებზე. Ომბუდსმენმა ასევე ხაზი გაუსვა იმ პრობლემებსა და ბარიერებს, რაც სახალხო დამცველის წარმომადგენლებს სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში ვიზიტის დროს ხვდებათ. Როგორც ნინო ლომჯარიამ განაცხადა, გასული წლის დასაწყისში სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები სხვადასხვა პენიტენციური დაწესებულების ტერიტორიაზე არაერთი სიტყვიერი თავდასხმის, აგრესიის და მუქარის ობიექტები გახდნენ. ეს ყველაფერი კი მის თქმით პირდაპირ ან ირიბად ციხის ადმინისტრაციის მიერ იყო ორგანიზებული.